გამარჯობა მეგობრებო, მოდით დავარანკინგოთ ტიქტოკერები. თქვენ თუ გონიათ რომ ვინმეს ვიცნობ, სავარაუდოდ არც არავის, მაქსიმუმ 1-2. აბა მოდით ერთად ვნახოთ ვინ იქნება, როგორ იქნება და რატომ. დილარა. აუ, ამას მე მგონი ვიცნობ. თუ არ მეშლება, ალბათ ვიცნობ მეორეზე. ბელა, არა შენ არ გიცნობ მეშვიდეზე. არ ვიცი ვისა დავაყენებ, მაგრამ აი უბრალოდ, რა ვიცი, როგორც მომინდება. ალიქს. შენ არ გიცნობ. მიკაილა. არ ვიცნობ. ჯორჯია. არ გიცნობ, რა ვქნა, მეექვსეზე. ჯორჯია, ანუ ქვეყანა არ არის, ჯორჯია სახელია ამ შემთხვევაში. ედისონ. აუ, არ ვიცი, არ გიცნობ. ნარა. ვინმე იცნობს ამათ? მერე მართლა დამიწერეთ კომენტარებში, ვინ იცნო ერთი ტიქტოკერი მაინც. აი აქედან ვინც ახლა შემხვდება და პირველი და მეათე რატომ რჩება ესენი სულ პირველი და მეათე მე არ ვიცი. ჩარლი. მოდი ჩარლი პირველზე იყოს და მეათეზე იქნება არი. მართლა არავის არ ვიცნობ, მე მაპატიეთ, მაგრამ არ გიცნობთ, რა ვქნა. თუ იცნობთ ვინმეს, დაწერეთ კომენტარებში. ბევრი ლაიქები და კომენტარი, 500 ლაიკი და მეორე ნაწილი, როგორც ყოველთვის, გელოდებათ ძალიან მალე, თუ შემისრულებთ 500 ლაიქს. დროებით.